ეს პატარა ქალბატონი მარიამია. იგი დაახლოებით ერთი თვის წინ დაბა ნასაკირალში, ამავე დაბის მკვიდრება საფენებში გახვეული და პოლიეთილენის პარკში ჩასმული ხეზე დაკიდული დილით იპოვეს. ჩვილის სამშობიაროში გადაიყვანეს. ეს ფაქტი იმდენად შემზარავი იყო, რომ ცნობა პატარა გოგონას უცნაურად მიტოვების შესახებ ჯერ დაბას, შემდეგ კი ოზურგეთის მუნიციპალიტეტს უმალვე მოედო. დღეს მშობელი დედისაგან მიტოვებული მარიამი ბათუმის ერთ-ერთი ბავშვთა სახლის ბინადარია და მშვილებელ ოჯახს ელოდება. მარიამის ბიოლოგიურმა დედამ, ისევე როგორც თითქმის უმრავლესობამ დაბა ნასაკირალელი ქალბატონებისა, ბინაზე იმშობიარა. შემდეგ კი მათგან განსხვავებით პატარა ღიაცის ქვეშ ღვთის ანაბარად მიაგდო. ოზურგეთის სამშობიარო სახლის დირექტორი დავით მდინარაძე ნასაკირალში ბინაზე მშობიარობის შემთხვევისა და თვითმარქვია ბებია ქალების არსებობაზე ინფორმირებულია. პირველი შემთხვევა არ არის, ბინაზე მშობიარობა ამ სოფელში ხდება. ჩემი აზრით, აზრით არა, დარწმუნებით ვიცი, რომ იქ არის ვიღაცა ქალბატონი, რომელიც ესეთ რაღაცებს რაღაცის სანაცვლოდ აკეთებს. მინდა მივმართო ისევ სამართალდამცავ ორგანოებს, რომ დაინტერესდნენ ვინ არის, იმიტომ რომ მარტო ერთი ადამიანი ამას ვერ გააკეთებს და ახლა მე ბევრი ფაქტი ვიცი, რომ იქ ვიღაცა არის, რომელიც ესეთ რაღაცებს შვება. სანამ ის ვიღაცა არ იქნება ან დაშჯილი, ან არ ვიცი რანაირი, რა უნდა მოხდეს იმ ქალბატონის წინამდე, ესეთი ფაქტები კიდე მოხდება. შეიძლება დამთავრდეს ძალიან ცუდად, დაიღუპოს შეიძლება ადამიანი ახალშობილებიც და დედაც მისით. ინფორმაციას მარიამის მიტოვების და ბინაზე მშობიარობის შესახებ ნასაკირალის რწმუნებული მერაბ ხაბეიშვილის გვიდასტურებს, თუმცა იქვე დასცენს, რომ სამართალდამცავება და თავად დაბის ადმინისტრაციამ აღნიშნული ბებია ქალების მისამართით მკაცრი ზომები უკვე გაატარეს და შესაბამისად მსგავსმა ფაქტებმაც იკლო. დღესდღეობით აი მსგავსი ფაქტები ნაკლებად არის რა ბინაზე მშობიარობის ის პიროვნებებიც, ვინც ამშობიარებდნენ ასე ვთქვათ ბებია ქალები. ერთი მათგანი საავადმყოფოშიც მუშაობდა მის დროზე და გარკვეული განათლება ჰქონდა ამ საქმეში, მაგრამ ყოველად გამომართლებელი იყო სანიტარული და სხვა მდგომარეობიდან, ჰიგიენური მდგომარეობიდან გამომდინარე. ქათამაძეების მრავალსულიან ოჯახს განგებამ 7 შვილი უძღვნა, მათგან 6 უფროსის ნათიას გარდა დედამ ბინაზე ბებია ქალის დახმარებით გააჩინა. ხათუნას, ხატიას, გიას, დათოს, მელის და ნინოს იმის გამო, რომ შინ დაიბადნენ, დაბადების მოწმობები სულ ახლახან ისეთ სასამართლოს მეშვეობით გადასცეს. ის დრო იყო იმ ფერი, რომ აქ მშობიარებდითაც იყო ქალის საშუალება იყო, ფული არ ჰქონდა შეგვეყვანა და რა ვიცი, ყველაფერი ხომ იოთნი, რაფერი გაჭირბებები იყო. ჩვენი ვრათ მომექნეს, რა ვიცი, ვიყავით კარგად ბაღნებით და ყველა. ამი არ მოსვლიან, მადლობა ღმერთს. ყველაზე უფროსი ვარ დედმამიშვილებში. ძალიან მიხარია, რომ ვართ ბევრი ბავშვი მრავალშვილიანი ოჯახი. რობა მარტო ჩემზე იმშობიარა ოზურგეთში, სხვა ყველა სახლში. მეტრიკები კი მე მარტო მქონდა, დანარჩენს არა. მაგაზე პრობლემები რა თქმა უნდა იყო, ბევრი ხანი დაჭირდათ. მოანდომეს მაგის გაკეთებას და სასამართლო რამდენჯერ ჩატარდა მაგის გამ. სამოქალაქო რეესტრის სააგენტოს ოზურგეთის სამსახურის უფროსი ივანე მენავდე დაბადების მოწმობის დაგვიანებით აღების ფაქტებს არა კონკრეტულ ნასაკირალის, არამედ ზოგადად მუნიციპალიტეტის მაგალითზე გვიდასტურებს და იურიდიული ტერმინებით იმ პროცედურებს გვიხსნის, რომელიც დაბადების მოწმობის აღების მსურველმა აწ უკვე არა სასამართლოს გზით, არამედ რთულად, მაგრამ სამოქალაქო რეესტრის სააგენტოში უნდა გაიარონ. ხშირია შემთხვევები, როცა დაბადების იურიდიული მნიშვნელობის მქონე ფაქტის დადგენის შესახებ განცხადებით მოგმართავს დაინტერესებული მოქალაქეები. დაბადების ფაქტის დადგენა ხდება იურიდიული მნიშვნელობის მქონე ფაქტის წესით, მოქალაქე შემოაქვს განცხადება, შემოაქვს სტანდარტული საბუთები, შეიძლება იყოს რომელიც ადასტურებს ფაქტიურად ბავშვის სახლში დაბადების ფაქტს. არც ქათამაძეებია პირველი და უკანასკნელი, რომელმაც ბავშვების დაბადების მოწმობები დაგვიანებით და ძნელად აიღეს. სამწუხაროდ არც მარიამია ის ერთადერთი ჩვილი, რომელიც მშობლიურმა დედამ მიატოვა.